წეგანაც თქვი პრინციპში ეს კითხვის სახით. ლამაზი ქალაქი ძალიან კარგია, მე ძალიან მსიამოვნებს, როცა ლამაზ ქალაქში დავდივარ. მაგრამ რამდენი ადამიანი ს ოჯახის ბედი და შემოსავალი თქო შეიძლება შეეწიროს აი ამ ტიპის წესრიგის დამყარების მცდელობას, იმიტომ რომ აი მაგათა ტაქსებზე საუბრობდით, ხო წეგან თქვენ ახსენეთ რა, ტაქსების შესახებ მინდა მაგათაც კითხოთ. რა გეგმა გაქვთ? აი რას უპირებთ? ტაქსის მძღოლებს, რომლებიც საკუთარი ოჯახების გამოსაკვებად მართლაც ღედაღამე მუშაობენ, ისევე როგორც ღედაღამედგანან გარეთის გარემოვაჭრები. ტაქსების თემა აწუხებს ძალიან ბევრს, მე ხშირად მოძრაობ ტაქსი. შემცირდება თუ არა ტაქსების რაოდენობა ქალაქში და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, პლუს დაკარგავს თუ არა მაგალითად ბევრი თვითდასაქმებული სამუშაოს. საქართველოში, როგორც მე ვიცი, სულ 1.7 მილიონი ადამიანია დასაქმებული, საიდანაც თუ არ ვწდები, დასაქმებულია 1 მილიონი ადამიანი. ანუ აი რას უზამთ ამ ხალხს? შემცირდება მათთვისაც სამუშაო ადგილები? ინგა, მე მგონი ყველასთან ხვდებით იმაზე, რომ ტრანსპორტი ქალაქში და სატრანსპორტო პოლიტიკა უნდა იყოს მოწესრიგებული და გამართული. მე მგონი ამაზე არავინ არ დავობთ, მე მხედველობაში მაქვს. საზოგადოებრივი ტრანსპორტის მოწესრიგებაც, ასე ვთქვათ, ავტობუსების პარკის განახლება, ტაქსების რეგულირება, ჩვენ რატომ მივიღეთ ეს გადაწყვეტილება? დღეს არავინ არ იცის დედაქალაქში რა რაოდენობის ტაქსები მოძრაობს. ამიტომ გადაწყვეტილება, რომელიც ჩვენი მხრიდან იქნა მიღებული, გვინდა რომ ეს იყოს რამოდენიმე ეტაპიანი, რომ ერთიანი დარტყმა არ მივაყენოთ ამ ადამიანებს. პირველი, რასაც ჩვენ ვაკეთებთ, ეს არის აღრიცხვა, რომ აღირიცხოს რა რაოდენობა ტაქსი მოძრაობს ქალაქში, რომელსაც ლიცენზიები გაეცემათ. შემდეგი წლების განმავლობაში ეტაპობრივად ჩვენ გვექნება იმის შესაძლებლობა, თუ როგორი ავტომობილი უნდა იყოს, როგორი მოწესრიგებული უნდა იყოს, ვინ მართავს ავტომობილს, ამასთან დაკავშირებით ინფორმაცია აუცილებლად უნდა იყოს მითითებული, უნდა იყოს შემდეგ წლების განმავლობაში ესეც იქნება, რა ფერი უნდა იყოს ტაქსი, როგორი სანომრე ნიშნებით და ასე შემდეგ. თვითონ ბაზარი დაარეგულირებს. აი ვიცით როგორ არის, ნაწილობრივ გეთანხმებით, ტაქსი ჭირდება გეთანხმებით, მოწესრიგებული რომ უნდა იყოს, აი გეთანხმებით. მაგრამ მეორე კითხვა მიჩნდება, როგორ ჟურნალისტ, ან როგორც გნებათ ადამიანს, რომელიც ხშირად გადაადგილდება ტაქსი, რამდენი ადამიანი დაკარგავს სამსახურს? იმიტომ რომ თვით დასაქმებულები არიან, ხო, რეალურად ეს ტაქსის მძღოლები. კარგეს მით ჩემი ხმა, ბატონო კახა. ხო, გამიმეორეთ იმ დაბადებით. ანუ ადამ ერთის მხრივ თქო, კი არა და გეთანხმებით, მოწესრიგებული ტაქსები ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენი ეკოლოგიური უბედურების და პრობლემების გათვალისწინებითაც და ყველანაირად, მაგრამ ამის პარალელურად რამდენი ადამიანი დაკარგავს თქო სამუშაო ადგილს, იმიტომ რომ თვით დასაქმებულები არიან ეს ადამიანები, ისევე როგორც ის გარემოვაჭრეები, ბატონო კახა. ნახე ინგა, ჩვენ უნდა ვიყოთ ორიენტირებული იმაზე, რომ რა შეიძლება, ასე ვთქვათ, მეტი შესაძლებლობა მივცეთ ადამიანებს, რომ დასაქმებული იყვნენ სხვადასხვა მიმართულებით. ანუ ამით იმის თქმა მინდა, რომ ეკონომიკური მდგომარეობა ქვეყანაში და არა მხოლოდ ქალაქში უნდა გაუმჯობესდეს. ჩვენ არ უნდა ვიყოთ ორიენტირებული იმაზე, რომ ეხლა უამრავ ადამიანს ვეხმარებით და თქვენ იცით, სოციალური პოლიტიკა ჩვენი გუნდის არის ის, რომ თუნდაც ჯანდაცვის მიმართულებით, თუნდაც სოციალურად დაუცველების მართულებით უამრავი პროგრამები ხორციელდება და უამრავი დახმარება, მაგრამ თავარი ამოსავალი მიზანი ის კი არ უნდა იყოს, რომ რა შეიძლება მეტ ადამიანს დავეხმაროთ. თავარი უნდა იყოს ის, რომ შევქმნათ ისეთი პირობები, რომ რა შეიძლება ნაკლები სოციალურად დაუცველი ხალხი, შევქმნათ ისეთი პირობები, რომ ნაკლები, ასე რომ ვთქვათ, დაუსაქმებელი ადამიანი დარჩეს, თუნდაც იმ რეფორმების გატარების შემდეგ, რომელსაც ჩვენ ვახორციელებთ. ამიტომ ამ მიმართულებით გვექნება უფრო მეტი სამუშაო, რომ სამუშაო ადგილები შეიქმნას. მაგალითად, ეხლა ჩვენ გვაქვს სერიოზული მოლაპარაკებები და ამათ უახლოეს მომავალში ამ მოლაპარაკებებს დავასრულებთ კომპანია შტადლერი, რომელიც არის ერთ-ერთი უმსხვილესი კომპანია სოფლიოში. გვაქვს მოლაპარაკებები, რომ მეტროს ვაგონების წარმოება და აწყობა მოხდეს საქართველოში. ეს თუ ჩვენ მოახერხეთ, ამით იმისთვის მინდა, რომ დაახლოებით 300 ახალ სამუშაო ადგილს შევთავაზებთ დედაქალაქის მოსახლეობას. უამრავი ინფრასტრუქტურული პროექტები ხორციელდება, სადაც თავაზობთ ადამიანებს დასაქმების შესაძლებლობას. ამგვარი ეკონომიკური აქტივობები არის ძალიან მნიშვნელოვანი იმისთვის, რომ ჩვენ შევქმნათ სამუშაო ადგილები და ადამიანები არ დარჩნენ ლუკმაპურის გარეშე. ეხლა ფეისბუქზე პარალელურად პირდაპირ ეთერში ვარ და მწერენ რაღაც კონკრეტული პრობლემების შესახებ.